თუმცა New York Fashion Live TV შემოქმედებითი ჯგუფი ახლა იმყოფება ბათუმში სასტუმრო შერატონშით მივემართებით ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის წარმომადგენლებს მოგესალმებით კიდევ ერთხელ როგორ ხართ პირველ რიგში როგორ ჩაიარა დღევანდელმა ფოტოსესიამ კონკრეტულად უკვე სასტუმრო შერატონში ფანტასტიკურად ჩაიარა ახლა ხან მოვჭით ფოტოსესიას მე ძალიან ყოფილი ვარ დღევანდელი დღე ჩვენი იყო ძალიან მაგარი ორივე ფოტოსესია იყო წარმატებული და შედეგი გვაქვს უნიკალური ამ რამოდენიმე დღის განმავლობაში თქვენ ვიდეო კლიპსაც იხილავთ ფოტოებსაც იხილავთ ასე რომ მადლობა სუხტი New York Fashion Live TV-ს ჯგუფს აი ესეთი პროფესიონალური მუშაობისთვის